თუ დაეცემი, ის წამოდგომაში არ დაგეხმარება. თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი. დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათ-კვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი. სასაცილოა. დღევანდელ გადაცემაში ნევროზზე ვსაუბრობთ. სანამ თემას გავშლით, ჯერ უნდა ვისწავლოთ ის, რომ ნევროზი ქვია მას და არა ნერვოზი. ნევროზი ფსიქოტრაუმული ფაქტორების მოქმედებით შეპყრობილი დაავადებების ჯგუფია. ნევროზს ახასიათებს ფუნქციური შეუქცევადი ნერვულ-ფსიქოლოგიური მოშლა, რომლის დროსაც ავადმყოფი არ კარგავს დაავადებისადმი კრიტიკულ დამოკიდებულებას, საკუთარი ქცევის მართვის უნარს. დღეს ყურადღებას გავამახვილებთ იმ ხალხზე, რომლებსაც დიაგნოზი Facebook-ით შეიძლება დაუსვათ, ისე რომ სულაც არ არის საჭირო ექიმთან მისვლა. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ, თქვენ გვისმენთ რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 107.9. გამარჯობა. დიახ, არ არის საჭირო სამედიცინო განათლება იმის დასადგენად, ადამიანს აქვს თუ არა ნერვები წესრიგში. საკმარისია შევიხედოთ მის Facebook გვერდზე და ყველაფერს 2 წუთში მივხვდებით. ჩვენ ზუსტად ხვდებით, ვის რა დღეში აქვს ნერვები, სრულიად მარტივი ამის გაგება. თუ ამ ადამიანს Facebook-ში კარგად დავაკვირდებით. ადამიანს ნერვები რა დროს უმტყუნებს, ადვილად შეამჩნევთ მის ქცევაში, თუ ის სოციალური ქსელის მომხმარებელია. ადამიანები საკუთარ ლუსტრაციას მასსავე სტატუსებსა და გამოქვეყნებულ ფოტოსურათებში ავლენენ. ასე მაგალითად, ჩვენ ზუსტად ხვდებით, ვის რა დღეში აქვს ნერვები, ვის აქვს სექსი, ვის არ აქვს, ვის აქვს, მაგრამ ჯობს არ კონდეს, ან ვის არ აქვს და დიდად არ განიცდის. მოკლედ, ყველაფერს მივხვდები სოციალურ ქსელში თუ კარგად დააკვირდები ობიექტს, ვის უჭირს და ვის ულხინს, ვინ არის ბედნიერი, ან ვის გონია რომ ბედნიერია და ასე შემდეგ. როგორც ზემოთ მოგახსენეთ, ამას წყალი არ გაუვა. ნევროზის უტყუარი დიაგნოზია Facebook-ის ისტერიული გაუქმება. ერთი პერიოდი მაგარ მოდაში იყო გამოთქმა. იცით, მე ნევროზი მაქვს, ადამიანებს მოსწონდათ რომ ნევროზი ქონდათ, ისე რომ სულ არ იცოდნენ რა დაავადებასთან ქონდათ საქმე. მე აბსოლუტურად ვარ დარწმუნებული, რომ 21 საუკუნე ნერვული საუკუნეა და ზოგადად კარგად არავინ არ ავართ, მაგრამ ზოგი უფრო. ასე მაგალითად Facebook-ში შეხვდებით ადამიანს, რომელიც ისტერიულად წერს: აუ, რას გადამეკიდეთ ეს გაურკვეველი გვარსახელის კაცები. ხომ იცით რომ არ გპასუხობთ? თქვენ გონიათ რომ მას ნერვოზი აქვს? არა, უბრალოდ მას სექსი უნდა და კაციშვილი არ არის მისი მომყიდავი. არიან ისეთებიც, რომლებიც გამუდმებით პოსტავენ 1000 სისურელეს და დებენ სელფებს. თან თავს იმართლებენ: ერთი ფოტო მეც უნდა მქონოდა, რატო უნდა მქონოდა? ან ასე იყოს ეს აქ, დიდად დაგვავალა. ან სულაც შაბათ-კვირის მადლი. ასეთ ადამიანებს სასწრაფოდ სჭირდებათ ექიმიდან მისვლა. ან ისეთები სახში საჭმელს რომ აკეთებს და ყველა დეტალს Facebook-ზე დებს, მაგალითად, ლობიოს მომზადება. ხახვის წვრილად დაჭრიდან მის საბოლოო ამოლესვამდე რომ ფოტოებს დებ. გირჩევთ ამ დროს მიიღოთ რაიმე დამამშვიდებელი, მაგალითად ვამელანი ან ადაპტოლი. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას, გვერდით მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. შევხვდებით ერთმანეთს ყოველდღე, შაბათ-კვირის გარდა. თუ დაეცემი, ის წამოდგომაში არ დაგეხმარება. თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი. დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათ-კვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი. სასაცილოა.